Chamo, chamo, nardi, araga, da vi tamo, da vi ju, raga, masti, harci. Wa, ay, azona, iga, biga, tsu, azona. Salam, ek, chamo, wa, meda, gam, gulop, narci. Robur, agar, da, gu, ju, ma, robur, agar, gam, udi, har, sakhli, dan, cham, tsu, nela, chay, arda, mik, tsu, ga, tsu. Arda, mik, tsu. აბა მოდი აბა დაგამყნო ეხლა აბა რა ხარ რამდენი ხანია რამდენი ხანია არ დაიჭერია მომიგია შენთვის კოქსი მასი რა ვიცი თეთრიშენი შავიჭე ბიჭო როგორ გავაკეთეთ ეხლა ბიჭო უღურე მე უღურე ბიჭო უღურე ადრეული მე ჩათო აღარ ადრეული ვარ ჩვენი რო ქართველი ვარ ვაფშე რა ხდება ნუ რა ბიჭო რა ვიცი რა არის არავის არაფერი არ შერჩება, ჩემო კარგო. არავის არაფერი არ შერჩება, თო. ვისა, ვის ეპლატავები შენ, თო? ეხლა ხა. ვის ეპლატავები? ხა, რა ეგონა, ვიცი? რუსეთს ეპლატავები, რუსეთს ეძო. ჭაღლაბას უწებ. აფხილა ხა რუკაზე მართლა და დააგვიდი შენ თო. გაიჭაი. ხო. აი. ხა, რა ეგონა, ვიცი ბიჭო, მილიონერი მოვიდა ეხლა სათავეში და ვსიო და დააგვიდიგეს რუსს გაგათიხავ. საერთოდ არის ეგრე. დუძმახა რა. ეგრე არის. ის ის შეძლიერია, თო, შენ ზოდა წუანო გარკვე. ვინა, ბიჭო, ვინა, გინდა ესეთ, გინდა ეს აქტაგიშვილი, გინდა. აჩერდე თუცმახა. კაი, ე პოლიტიკა გასაგებია, მოათავეთ. ეხლა დაიწყოთ თამაში. დაიწყოთ, დაიწყოთ. ბიჭო. გაიჭერია. ხოდა, ბიჭო, მომისმინე, შენ იმის დასადები ფული როარ, იცი, რაცო, ნაგვის ფული როა დასადები და ერთმანეთს რო უყურებ, ვერ გავიგე, როგორ შეიძლება ეს დროს. დავდოთ რა ეს ნაგვის ფული. რა ნაგვის ფულია დასადებით უძმახა ბიჭო. გაიჭარია. ნათელო მოკვდა აგერ იმაზე, მე მეშვიდე ცოტაც. ნათელო მოკვდა იმის ფულია დასადები, რა სამ. მე მე დადო ნათელო. ნათელო მოკვდა როგორ დადებდა გადარეული ხო? ხო და დათოს იმან მაუ და დავდეთ მეც რომ მე რომ მომატკები, თუ რა მოკვდა რა კაი რა კაი კაი პასუხის გერ მოსაცილებაა რა. დაანზელე მიდი ხო. ამასთვის ფაში გადავა. შენ ხა ისე არ მოგივიდეს, ის რო იქცევა ხა გაბრძებული რგელაზე ძალიან მაგრა იცოდე რა. ხო. ძალიან ჯორი განაკაცე და ხო ჯორი განაკაცე არ მეყვარს მე რა. არ მეყვარს. აბა მინდა კიდეში დავწოდე და დავახჭო იტუჩი გაი, გაი. ჯორი განა მე ჯავრები. მოვიდა ამასთან მიყვება რო გარუჩიო ისე რა ქვია. ნის რა ქვია თამილას გოგო თურმე და ადის ვიღაცა საყოველი ყოლია აკითხავს თურმე ეს ბიჭი ყოფილი. მაგის პირველი გოგოში ვაფშე არის. ხო გათხო. მე გამოთო. ჟინა ბიჭო რა გამო გაჩერდი გაძო ეხა ჭარი კალაკაცა გიორგი არის ეხლა ვერ გავიგეს რა არის გსადარი გიორგი დაგიჭერდ ეხლა აბურცი წოდე რა მოდი ეხლა შენ რა მოდი წადი თიკი დიტამაშეთ კაცო როგორ შეიძლება შენ მართლა ვერ გავიგე მაიმონი ბავშვი ხო დაგახიყურებ რა არის დაგიჭერდ ეხლა შეიძლება აბურცი ეხლა ვერ გავიგე ის კი არ არის ხა მიდი წაიდეს ბურთები ამას შეხედე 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 მაიკაროცო შეხედე ეხლა ამას რა არის ეხლა ვერ გავიგე ქართული ოცაც უკვე იმას ქართული ოცების მაიკა ეხლა ამას ორი მაიკა ეცმევ ეხლა უყურე მოდრიალდე, მოდი დაანახე, დაანა. ჩიგრე. ნაციონალების მაიკა. ორი მაიკა აქვს უკვე, ბავშვ. და იგი შენ, ხავს ბიდი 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 იმას კიდე გააგზავნე თამაში. არ მოგიდგენ ისე ბავშვ როგორს დი ახლა. ამის შორეს ჭუ არ როგორი მოშე, მე ბაბამის მაგა, ბაბამის მაგა. აცუია ხუთი მაიკა. ხუთი მაიკა რატო აცუია, კაცო? მოყოლებული რეწველებიდან ის გინ ედეპე გინდა მოხალაგეთა კავშირი, ეროვნული მოძრაობა. რა იცი, რა დრო დაბრუნდება, გაიგე შენ? ხედავ. აი, იქიდან მე აღარიშე. ბაბამისი ჩაქცეული იყო, კაცო. რა ყოველდღე ახალი ნასკებია, ცოტა ნასკებს ნასკებივით იცვლიდა. მე არ ვიცი რა ცეკა. აგორი, აგორი რა, ახზე არა ხშე ხე ხო. გაიჭერია. ეხლა უნდა დაგისვა დუშაში რა. უაში, უა. უა, სადღა დამივარდა თო. ესა გიორგი, მოიდანე რა. მადა ბიჭი. იცოდე კიდე გადმოაგდებდა, დაგიჭრით კამათელს. ჰე. მიდი ახლა შენ ბიჭო. კერძავლა და დემო. მაინ მოდი, შედო. მაინ მოდი. რათაობა მოდის გადარეულიო. შენ რომ ეკლესია? ჩემი მეოთხეშია, თო. ჩემი მაგარი ბავშვი რასაც დილობიან ესეთი ხო შენ აბა 1000-ზე ნაკლები ნიშანი არ მოუტანია სახში. ეხლა ხო იცით? დადილობიან ბავშვი. ჩემი ძმა ხარ და მაგრამ მიყვარხარ და არ მინდა რომ საწკნად გაიგო და ჩემ გაიგო პირველად რა. მართლა ძალიან მაგრამ მიყვარხარ და ეხლა ამასაც დაგლე მოდიო სამსახურიდან სადარბაზო შევედო რა. შენი ბიჭი დავიდა ხე სიგარეტს ეცოდე ხე. ვიცი კაცო, ვიცი. ვიცი თავისი მეექვსე კლასელები თანაკლასელები K-pop-ნენ და K-pop-ზე არ დაუძახეს და ინერვიულმა ბავშვმა და გამოვიდა სოფლის ისე ბავშვი. ხო მე ვეჩქუე მე ჩუბლებს კაცო. თუ სვა დაუძახეთ ბავშვს თუ რატო ინერვიულობ ციგარეტს ეწევდა ინერვიულობდა ბავშვს. აი თოძმახა. მე ვიკითხოთ კაცო თორე ბავშვები რაღაცა გაიზდებია რაღაცა მომიასწრო. როლა პარაკობდი აბა ეხლა ეს იქნება ის იქნება გამდე. გამდე დი რა გაიგეთ ამთავრობა მითხარი ერთი. ვინა კაცო? რა გაიგეთ ამთავრობა? ამთავრობ რა გამიგეთ არაფერი არ გამიგეთ თუ. ეს გენაცვალე რომ მიხვედი მარჩენი და რო შემოხაზე ესე ჩარი აქვს შემოგეხაზა ფანჯი. გამდე თუ აღურე. აბა მაგე გამბავი. მაცინებ ხო? ვიდი აგიყავე მაგა. შენი დუშაში უნდა გააგორო ცხოვრებაში, ბავო. ბიჭო შენი დუშაში კი არა, საწალე მართლა ეს
ეს რომ დაღუპული რო არ აქვს იმას და აი აი ეს შეგეკლავს სიდადე 102 წლის ქალი რას ლაბარაკობ მაგრამ გოგო ხო საბერძნეში ხო საერთ ჩამოვიდა ბიჭო ვერ ჩამოვიდა გაგი თალკე ტრაგედია იყო ვერ ჩამოვიდა სკაიპით იტირა თურმე სკაიპით სკაიპით იტირა გასონების დროს ლეპტოპი ძლივსა აგლიჯეს თურმე მთელი ამბავი იყო რას ამბობ რაჩო რას ამბობ აზური მადონო აზურ ერთი მომისვენე სტუბრები მყავს და ეს ნარდი წამოიღე გამათლები მაქვს ერთი ორი პარტია გავაგორო და დავჭდეთ მე უნდა მითამადო ერთი ორი ჭიქით აბა შენიც ამოდი რა კაი კაი მოდივარ მოდივარ კაი გენაცვალე კაი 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 წავედი მე შენ გააგზელე თამაში გააგზელე გააგზელე შენ გააგორე მე ავალ რა ეტყობა რაღაცა პრობლემა აქვს გამიგე და აბა შენიც მიდი მიდი შენი თამაში ითამაში მოვალ თუ ხალხი არ იყოს ისა თამაზ აზორის ველაცვალე რა ხდება? სტუბრები მოგივიდნენ და კეიფი ამოვიდე? არა კაცო, რო დაყუდებულ ხარ მან, ხესავით შედი კაცო, სახლში 10 საათია კომედი შეუიწყება. მართლა დასახოცები ხარ, ვიღაცა ხარ თქვენი.